გამარჯობათ, მე მინდა მივესალმო ჩემს მაყურებლებს, ყველას, ვინც ისმენს დღეს ჩემს ხმას, ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, ვთქვა, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო ლაივი, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ითქმება დღეს უახლოესი საქართველოს ისტორიაში. დღეს საქართველოში არის კრიზისი პოლიტიკური, ეს არის მტრობა საქართველოს უახლოესი ისტორიის, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. დღეს სხვა ქვეყნის დავალებით იბრალებენ ჩემს ქვეყანაში სამშობლოს პატრიოტიზმს და ყველაზე მძაფრად დღეს ქართველებს გვხვდება გულზე ის, რომ უახლოეს ისტორიაში, ვინც ჩვენ თავისუფლება, დამოუკიდებლობა მოგვიტანა, მისი ძაგება მიმდინარეობს, მისი ჩაძაღლება, ჩაფურთხება ერის წინაშე მიმდინარეობს და კაციშვილი მთელ ერში, რომელიც იბრალებს კონსერვატორობას, რომელიც იბრალებს ეროვნულ-დემოკრატიული ღირსების დაცვას, არავინ არ არის, რომელიც ამას ყველაფერს პასუხს გასცემს. მე ჩავრთავ ირაკლი მილაძეს, ახალგაზრდა კაცია საქართველოდან, მე მასთან ერთად მინდა გავაგრძელო ეს ვიდეო. ქართველმა ერმა ვნახეთ და რაც ჩვენ ქართველმა ერმა მოვისმინეთ. გამარჯობა ირაკლი, მოგესალმები. დავითას გაუმარჯოს, როგორ ახარ? სასიამოვნოა ძმაო, შენი ხილვა ჩემთან ეთერში. ყოველთვის სასიამოვნოა სამშობლოდან მოვისმინო ხმა ისეთი ახალგაზრდა გაუყიდავი კაცის ჩვენ დროში, როგორიც შენ ახარ. ყველანაირი ფამილიარობის გარეშე ეხლა მე და შენ ძალიან განსხვავებული პოზიციები გვქონდა შეიძლება ბევრ რამეებზე, მაგრამ ეტყობა დღევანდელი დღის ეთერი და ჩვენი შეხვედრაც აქ შემთხვევითი არ არის, როგორც შემთხვევითი არ იყო ქართული ეროვნული ხელისუფლების და ძალის გინება, ვინც ჩემ ერს თავისუფლება მოუტანა. ირაკლი, გესმის ჩემი? კი, მესმის და აი შენ სიტყვებზე, რომ ჩვენ ბევრ რამეში შეიძლება განსხვავებული აზრი გვაქვს. ეს ჩვეულებრივ ბუნებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთში არათუ ის უნდა ვეძებოთ, რა გვაშორებს, რა გვაცალკევებს, არამედ ის, რა გვაერთიანებს და ზუსტად ის არის, რომ 9 აპრილი და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და ის ეროვნული გმირები, რომლებმაც ეს ქვეყანა აი აქამდე მოიტანეს და დღეს თუ ზოგიერთები საუბრობენ იმას, რომ თურმე ეს ყველაფერი მოჩვენებითი თავისუფლება და მათი მონაპოვარი ვითომ ესე რაღაცა ის ყოფილა ბუტაფორია. ეს ყველაფერი ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევძელით იმის შენარჩუნება, უფრო მეტის გაკეთება ვერ შევძელით. და ეს ყველაფერი რაღა თქმა უნდა იმ 30 წელიწადია, რაც პოლიტიკოსები, ვინც არიან ეს პოლიტიკოსები დღევანდელ პოლიტიკურ სივრცეში, მათი დამსახურებაა და ეს ადამიანები ბოდიში და ფეკალიებივით ტივტივებენ მაღლა. მხოლოდ იცვლიან ბელადს, იცვლიან პოლიტიკურ გუნდს, მაგრამ იდეოლოგია ერთი რჩებათ, რომ ეს ქვეყანა უნდა გაანადგურონ და ადამიანებს, რომლებსაც შესწევთ ძალა იმისა, რომ ქვეყანა გამოიყვანონ ჩიხიდან, ზოგი ქვეყნიდან გარბის და ზოგი კიდე დაჭერილი ციხეში არის. აი ესეთი მდგომარეობაა და მადლობა შენ, რომ მომიწვიე შენს ლაივში და მაქვს საშუალება ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ამაზე. ეხლა მადლობა შენი მონოლოგისთვის. და მე მინდა რომ საზოგადოებას მოუწოდო, რომ მაქსიმალურად გაავრცელონ ეს ვიდეო ბლოგი ჩვენ პუტჩისტების ტელევიზია არ გვიკეთებს საინფორმაციო გაფართოებას, რომ ეს მთელმა საქართველომ ნახოს, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ჩვენი სიტყვა მთელ საქართველოს გავაგონოთ. ჩვენ სუფთა ადამიანები ვართ, რომლის სიტყვაშიც ვინმეს სისხლზე გადახდილი ფული არ არის. კი, მე ირაკლი მილაძესთან შეიძლება ბევრ რამეზე მქონდეს უთანხმოება, ბევრ რამეზე მქონდეს აზრთა სხვადასხვაობა, მაგრამ მტრობა ამ კაცთან არა მაქვს. და დღევანდელი ჩვენი საუბრის მოტივი ეს არ არის ჩვეულებრივი მოტივი. გააზიარეთ ეგ ვიდეობლოგი, ანახეთ თქვენ მეგობრებს, თქვენ შვილებს. აქ არავინ არ შეიგინება, აქ სპეციალურად არ ვიგინები, ძალიან მინდა ირაკლი ვიგინო, მაგრამ არ შევიგინები, იმიტომ რომ მტერს მე მოტივი არ მივცე, რომ ეს ვიდეობლოგი არ ანახონ პატარებს, მცირეწლოვანებს, ადამიანებს, სადაც იტყვიან, რომ ჩვენ ტუტუცები ვართ, ჩვენ უზრდელები ვართ, მაგრამ ვინც მიცვალებულთა ღირსებას შეეხო, ვინც ჩვენი გმირები შეურაცხყო, დამიჯერებ ეტყობას და დამეთანხმები, რომ ის გინებაზე მეტის ღირსია. ქართველებო, რაზეა იცით საუბარი? თქვენ შეიძლება არ იცით რაზეა საუბარი, მაგრამ მე იძულებული ვარ ეს თქვენ გაგიმხილოთ და ყველა ნახავთ ამას. ეგრეთ წოდებული ტელევიზიის ეთერში, რომელიც თავს კონსერვატიული იდეების დამცველად აცხადებს, ეს არის ალტინფო. თუმცა გვიტყვი, რომ ამის უკან დგას კონსტანტინ ვიღაცა მორგოშია, ემალება ამ ტელევიზიას. ესაა ჩვეულებრივი. ფარდა მისი სახის უკან ირაკლი ზაქარეიშვილმა, რომელიც არის თვითგანცხადებული ადვოკატი და საქართველო არ არის ისეთი ქვეყანა, რომ პრეისტორია დაგვავიწყდეს. ეს არის სისხლის მსმელი დათა ახალაიას ადვოკატი და მეგობარი, ეს არის დღევანდელი უშიშროების ყოფილი ვირთხის გოგაშვილის უახლოესი მეგობარი, რომელმაც თემირლან მაჩალიკაშვილს თავში ტყვიად კიცა და მამის წინ თვალზე დააგდო, ისე დააგდო, აცხადებს, რომ 9 აპრილი ეს იყო პროექტი ქვეყნის სპეცსამსახურების, რომ ზღვიად გამსახურდია არარაობა ყოფილა, რომ მერაბ კოსტავა არავინ არარაობა ყოფილა და ერის მონაპოვარი, რომელზეც დღეს სახელმწიფო დგას ქართული, ის ყოფილა შეცდომა და ის ყოფილა მართული პროცესი. მე მომიტევეთ ჩემი ემოციებისთვის, მე შეიძლება ძალიან ბევრ რამეში ვცდები, მაგრამ მე ვერ შევცდები იმის შეფასებაში, რასაც ეხლა ვამბობ. ირაკლი, მე უყურებ და ხალხს რეაქცია არა აქვს ამაზე. ეს ჩვეულებრივი გრძნობა გახდა საქართველოში, რომ ესეთი რაღაცა უნდა მიიღონ. მალე ალბათ ისტორიის წიგნშიც დაწერენ, რომ ირაკლი ზაქარეიშვილის იდეოლოგია მართალია და ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა ეს ყოფილა არარაობა, გამიგე? იცი რა, ჩემო ძმაო, მე შეიძლება სიტყვა გამიგრძელდა, მაგრამ სანამ შენ აუცილებლად დაგისვამ მაგ საქართველოში კითხვას, მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. ხალხი, რომელიც დღეს გამოდის და ვირიშვილს მიძახის, მე უნდა ვთქვა, როგორი ვირიშვილი ვარ. ჩემი მამა იყო ინვალიდი კაცი. 3 წელიწად ნახევარი გაატარა კგბ-ს ციხეში. იმის გულისთვის, რომ ეროვნული ლიტერატურის გამავრცელებელი იყო, ანუ ანტისაბჭოთა ლიტერატურას ავრცელებდა, რომ ეს ნაძირლები დღეს სადაც დგანან თავისუფლება მოეპოვებია. გესმის ირაკლი ჩემი? კი, მესმის. და აი ესეთი ვირიშვილი ვარ მე და მე თუ ესეთი ვირიშვილი ვარ, ამ კაცმა საკუთარი მეგობრები არ ჩაუშვა. ვინა ხართ თქვენ მარტინენკოები, ვინა ხართ თქვენ მორგოშიები, ვინა ხართ თქვენ სხვა გვარის შვილები, რომლებიც დღეს მე მიგინებთ მამას, მიგინებთ ზვიად გამსახურდიას, ასევე მიგინებთ მერაბ კოსტავას და სულში აფურთხებთ ქვეყანას, რომლის იდეაზეც დღეს თითქოს და დემოკრატიულად ვითარდებით. მე მინდა სპეციალურად დაგიძახე ამ ეთერში. მე მინდა არა თუ მარტო შენი იდეოლოგია და ღირსება დააფიქსირო აქ, მე მინდა მოგვიყვე ჩვენ ყველას, ვინ არის ეს ირაკლი ზაქარეიშვილი და რა შეხებები გქონია შენ მაგასთან. მოკლედ, სანამ მაგას ვიტყვი, რა თქმა უნდა, რასაკვირველია, რომ აღვწერ თავიდან ბოლომდე მე რა შეხება მქონია. ჯერ რაღაც პატარა შეჯამებას გავაკეთებ იმისა, რაც მაგ ადამიანმა ეთერში განაცხადა, რომ თურმე ეს ყველაფერი შიგნიდან დაგეგმილი იყო, რომ 9 აპრილს ეგეთი რამე მომხდარიყო და ხალხი დაეხოცათ. ვინც უყურებს ამ გადაცემას, ჩემი სიტყვები მოგონილი არ არის, ეს არის ღია ეთერი, შეგიძლიათ ნახოთ. არის როგორც სოციალურ ქსელში, ისე YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ და ვინც დაინტერესდებით, მე შემიძლია პირადში ჩაგიგდოთ და დათომაც ჩაგიგდოთ. მოკლედ, ირაკლი ზაქარეიშვილი, ადამიანი, რომელიც დათა ახალაიაზე, რავი, ბაჩო ახალაია, როლანდ ახალაიაზე აბოდებდა და ყველანაირ კონტექსტში, ყველანაირ ბრუნვაში ამართლებდა ამ ადამიანებს და საუბრობს, რომ თურმე როლანდ ახალაიას მართველობა ეს იყო რაღაც სამეგრელო საყვავება, როდესაც ადამიანებს აწამებდნენ და კლავდნენ და აუბედურებდნენ. აი ამ ადამიანზე აქვს ესეთი სენსიტივები ამ პიროვნებას. მაგის გარდა კიდე რასაც საუბრობდა, რომ თურმე ტაშფანდური ჰქონიათ 9 აპრილს 89 წლის 9 აპრილს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობას ითხოვდა ის გმირი ხალხი, თურმე ტაშფანდური ყოფილა და ეს ყველაფერი ზვიად გამსახურდიამ და სხვა ლიდერებმა გამოიყენეს იმისათვის, რომ ხალხი ჩაეხოცათ იქ. ეს მეორე კიდე. ეხლა რაც შეეხება იმას, ვინ არის ირაკლი ზაქარეიშვილი, ეს არის ადამიანი, რომელიც 2012 წლის შემდეგ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, იყო მაშინდელი მაღალჩინოსნების ადვოკატი და როდესაც ამოიღეს ციხის კადრები არა, სამალავები, როდესაც აღმოაჩინეს სამეგრელოში, იქ აღმოჩენილი იქნა ამ ადამიანის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები და ამ ყველაფერს მე ვამბობ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ადამიანს ჩემთან ქონია მიმოწერა, ჩემთან პირადად შემხვედრია ქუჩაში, მეტროში მინახავს, რას აკეთებს ეს ადამიანი არის ცვედანი, ძველ ქართულად რომ ვთქვათ, ეს ადამიანი არის ჰომოსექსუალი, რომელიც ასევე პედოფილიზმიც არის, როდესაც ძალიან დიდი ბოდიში, შენი ხმა იჭედება ინტერნეტით და ძალიან გთხოვ, გაიმეორო ეხლა რაც თქვი კარგად. მოკლედ ირაკლი ზაქარიაშვილმა პირველად მომწერა 2013 წელს, საიდან და მოუვიდა აზრი, რომ ჩემთვის უნდა მოეწერა, ან რა შემატყო იმისა, რომ მე ჰომოსექსუალიზმის მიმართ ლტოლვა მქონდა, ან ესეთი რაღაცა. დამიწყო საუბარი იმაზე, მაშინ ფეხბურთს ვთამაშობდი, რომ თურმე ბუცებს მიყიდი და სპორტულებს მიყიდი და უზრუნველყოფდა ჩემს სპორტულ ცხოვრებას ყველანაირად და 19 წლის ვიყავი მაშინ და ჩემთვის კი ვფიქრობდი, მეთქი, ანუ მაშინ არ იყო ესე ფართოდ რა, 2012 წლამდე, დღეს რო არის ესეთი პროპაგანდა, არ გამოვიყენებ იმ სიტყვას, რის გამოც შემდეგ დაგვბლოკავენ. არა, არ გინდა. ხო, მაშინ ცოტა რაღაცნაირად იყო რა, არ იყო ესე ღიად საუბარი რაღაც და მიკვირდა კიდევაც, თან ასევე რაღაც სხვანაირად ვუყურებდი და მე ვუთხარი, რომ რატო უნდა გაეკეთებინა ეხლა მეც მაინტერესებდა, რა თქმა უნდა, ის სადამდე შემოვიდა და ერთი რეებს ილაპარაკებდა და რატო მაინც და მაინც მე და როგორც მითხრა, თურმე მას სურდა პერსპექტიული ახალგაზრდები წაეხალისებინა. ამის შემდეგ სადგურის მოედანზე, ეგრეთ წოდებულ ვაგზლის მოედანზე მხვდება ეს ადამიანი, შემთხვევით სკუტერით მოდიოდა სავარაუდოდ ეხლა ვერ მიცნობ, ზოგადად ეხლა როგორც არის ფსიქოლოგიურად, ფსიქიკურად ზრდასრული ადამიანები, რომლებიც აი ასეთი ცხოვრებით ცხოვრობენ, ისინი ცდილობენ ზეგავლენა მოახდინონ მათზე პატარებზე, რომლებიც ჩამოუყალიბებლები არიან და მათზე ფსიქოლოგიური და ფსიქიკური ზეწოლა ადვილია. და შეცდენაც რასაკვირველია. ირაკლი, იჭედება შენი ლაივი, ძამია. ვიცი რომ ძალიან ბევრი მტერი გვყავს ეხლა ამ სიმართლეს რო ვლაპარაკობ. გესმის ჩემი? ირაკლი, ძალიან გთხოვ დამიკავშირდე, იმიტომ დღეს მთელი საზოგადოება, მთელი ერი, ჩვენი ერი ელოდება ამ სიტყვას, იმიტომ რომ ეს გოშია მამაძაღლი, ეს მართლა მამაძაღლი მარტინენკო, ეს მართლა ვირიშვილები იბრალებენ ქვეყნის პატრიოტულ ღირსებას და პედერასტების პარტია აქვთ და მათი დედა ვატირე მე ამ ნაბიჭვრებს, ამ ღორის შვილებს ამას და ჩვენ მამებს, ჩვენ ღირსებას, ჩვენ ერს შეურაცხყოფენ და როგორ უყურებთ ერიშვილებო, როგორ უყურებთ ამას ახალგაზრდა ბიჭს, ეს მორგოშიას პარტიის წევრი თავაზობდა რაღაცა ურთიერთობებს, რაღაცა კი არა კონკრეტულ ურთიერთობებს, სექსუალურ სიტუაციას შენ ნაძირალა, შეოხერო მიწაში ხარ ამოსაღები, მაგრამ ვაი რო საქართველოში არა ვარ, ვაი რო ტოლვილი ვარ ამ ქვეყნისთვის, ამ ღირსებისთვის პოლიტიკური ნიშნით და დევნილია ჩემი ოჯახი, როგორც ჩემი ძმა. ირაკლი, ძალიან გთხოვ, იქნებ ჩამერთო მეგობარო, მე ყველანაირად ვეცდები, რომ შენ შემოგიყვანო ჩემთან ეთერში, რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვუთხრათ ჩვენი სიმართლე, ის რაც სიმართლეა, რასაც ეს მალავს, თუ ვინმეს გესმით ეხლა ეს, მე არ ვიცი, მე ძალიან ბევრჯერ გამხვდარ ვარ მსხვერპლი ფსევდოპატრიოტული გაერთიანებების. ძალიან ბევრჯერ მიძახოდნენ, მივიდოდი იქ, ძალიან ბევრჯერ მიტყდებოდა გული. მივიდოდი იქ ვნახულობდი ვაშკაც ბიჭებს მოტყუებულს. იქნება თქვენც ასე ხართ მოტყუებული, დარწმუნებული ვარ, თქვენც ესე ხართ მოტყუებული. არ შეიძლება მორგოშია კაცი იყოს, არ შეიძლება ვიღაცა ნემსაძეებს, თუნდაც ძმებ ნემსაძეებს ვიღაცა მარტინენკო მასწავლიდეს სამშობლოს სიყვარულს, ეს არ შეიძლება ესე მოხდეს. გვარის გამო კი არა, მეგობარი იყო ჩემი თამაზ ნიკიტინი, მაგრამ პირველი მოხვდა ტყვია გულში ამ ქვეყნისთვის, იმიტო არა რომ გვარი აქვს მარტო ესეთი სლავური, არა, მაგიტო არა, უბრალოდ კაცები არ არიან ეგენი ვაჟკაცები არ არიან. ირაკლი, შევეცდები ჩაგვრთო. ირაკლი, შენ აუცილებლად უნდა შემოხვიდე ჩემთან ეთერში. როგორ გესმის ჩემი მეგობარო? კარგად და გავაგრძელებ რა იქიდან სადაც გავჩერდი. მოკლედ სკუტერს აჩერებს ეს ადამიანი, სკუტერს აჩერებს და მეუბნება რომ ხო არ გაგვესეირნაო ახლა. რამდენად ის არის, რა ქვია, ლოგიკური ის რომ უცხო ადამიანს მით უმეტეს ახლა მაგასთან მე ბავშვი ვიყავი, მაშინ მით უმეტეს აჩერებს და სკუტერით გასეირნებას მთავაზობს. მით უმეტეს, როდესაც ვიცი მანამდე რა აქვს მოწერილი, მაშინვე ვუთხარი რომ მეთქი შენ ირაკლი არა ხარ ზაქარიაშვილი და კიო საიდან მიცანიო და ეხლა ხო არ ვეტყოდი რომ იქიდან გიცანი მეთქი, თქვენ მეთქი ის არა გაქვთ რაღაც არასამთავრობო რაღაც კონსტიტუციური მუხლიო მე რამდენიღაცა 20 რაღაცა თუ რაღაც 40 რაღაცა. ხო და მოკლედ წამოვედი. მერე ეხლა საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობდი და მეტროში ხშირად ჩავდიოდი და ერთი მინიმუმ სამჯერ მყავს ეს ადამიანი ნანახი, როდესაც მეტრო შემოდის, ვაგონის მატარებელი შემოდის, იყურება აქეთ-იქით, საით ნახავს პატარა ბავშვი, რომ იქით შევიდეს. ეგეც ბევრჯერ მინახავს. ხო და როდესაც ამ ადამიანმა დაიწყო ქართული ოცნების დაცვა და ნაციონალური მოძრაობის ლანძღვა, ეხლა ნაციონალური მოძრაობის ლანძღვა მე რო ვიცი და შენ რო იცი, მეორე არ უნდა ეგეთი, ეხლა ეგ არ გვესწავლება და სწორიც არის, მაგრამ რამდენად გეკუთვნის ეგ მეორე საკითხია და მე რო დავუწერე, რომ მეთქი შენ ახალაიების ადვოკატი იყავი, ესე საუბრობდი, რომ თურმე როლანდ ახალაია მააყვავა და განავითარა სამეგრელო, და მით უმეტეს ისიც დავუკონკრეტე, რომ შენ ესეთი და ესეთი პიროვნება ხარ, ესეთი ცხოვრების მიმდევარი ხარ და შენ რატო საუბრობ ისე, თითქოს, ანუ გრცხვენია შენი ცხოვრების წესი? შეიძლება ბევრი ადამიანი იყოს მაგ ცხოვრების წესით მცხოვრები, თუნდაც ჭაბუკიანი ავიღოთ, რომელსაც ქუჩა აქვს თბილისში გახსნილი სააკაძის ძეგლთან და ერთ-ერთი პატივსაცემი ადამიანი იყო საბჭოთა კავშირის ეპოქაში ჯერ კიდევ მაშინ. ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ როდესაც შენ შენი ცხოვრების წესი, ესე რომ ვთქვათ, გიტყდება, გრცხვენია, ეს უკვე სირცხვილია მართლა, შენი ცხოვრების წესიც სირცხვილია, თვითონაც სირცხვილი ხარ. ხო და ამ ადამიანმა მომწერა ფეიკი აკაუნთით, რომ მე ენას კბილი დამეჭირა და 2018 თუ 19 წელს, როდესაც ჩხუბი მოგვივიდა უცხოელებთან, სადაც ქართველ გოგოს აწუხებდნენ და იქ კარგად მოხვდათ სხვათა შორის იმ უცხოელებს, მაგრამ კარგად მოხვედრამდე წინ უძღოდა ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებმა ჩემზე და იმ გოგოზე ფიზიკურად იძალადეს და ეს ყველაფერი კამერებით იყო დაფიქსირებული და ამ ადამიანმა თქვა, რომ ვითომ ამ ინციდენტს გააცოცხლებდა და მე მივიღებდი შესაბამის პასუხს, რომ ვითომ ციხეში დამიჭერდნენ. ჯერ იმ ირაკლის დედა ვატირე, რომ ირაკლი ზაქარეიშვილის ესეთ დამუქრებაზე გაჩერდება და მერე კიდე იმ ირაკლი ზაქარეიშვილის დედა ვატირე, ვინც არ მოვიდეს და არ მაგებინოს პასუხი ერთი, აბა და თუ იმაზე მივა საქმე, რომ თურმე მე გამიცოცხლებს მაგ საქმეს. პირველ რიგში მოდი იმ ამერიკელის და ქუვეითელის დაჭერა მოუწევთ, იმიტომ რომ კადრებში როგორც ჩანს, ეს ყველაფერი დამეხმარა მე რა თქმა უნდა იმაში, რომ თავი გასამართლებელი არაფერი არ მჭირდა, მაგრამ რეალურად დაენახა საზოგადოებას, ვინ იყო იქ დამნაშავე. ხო და აი ამით ცდილობდა ჩემზე ზეგავლენას, რომ ვითომ ეხმა არ ამომეღო, მაგრამ ის ადამიანი არა ვარ. გემუქრებოდა რა ირაკლი, როგორც მოდი პირდაპირ დავარქვათ ამას, რომ გემუქრებოდა, კომპრომეტირებდა, რომ თუ ხმას ამოიღებ და შენ თავს დავაჭერიე. ეგ იყო. ხო და ჩემთვის შოკი იყო პირველ რიგში ის, რომ ირაკლი ზაქარეიშვილი თურმე ალტინფოს პარტიის წევრი გამხდარა და კონსერვატორი გამხდარა, ეს ცვედანი კაცი, მერე ახალაიების ადვოკატი, ეგ მეორე და მესამე ის, რომ ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას შეიძლება ადამიანი პიროვნულად არ მოგწონდეს და მე თუ სიტყვაზე ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას მიმართ მაქვს დადებითი შეხედულება და ჩემთვის დღესაც ერთ-ერთი არა, ერთადერთი ადამიანები არიან, რომლებიც იყვნენ მართლაც ეროვნული იდენტობის სადარაჯოზე გამომხატველები და ეხლა მე არასდროს არ ყოფილვარ ისე, რომ ბელადომანიით ყოფილიყავი დაავადებული. არც ზვიად არც ისა ვარ, არც ესა ვარ, უბრალოდ რეალურად ვაფასებ იმ პროცესებს, იმ მოვლენებს და პოლიტიკურ დღის წესრიგს და ჩემს ქვეყანაში მათზე უკეთესი არავინ არ ყოფილა და მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ კიდე კაი ხანი ვერ იქნება. და აი ეს ადამიანი რო საუბრობს ამ ადამიანებზე, რომლებმაც მერაბ კოსტავაზე როგორ შეიძლება ადამიანმა ილაპარაკოს, რომელმაც ციმბირის ციხეები გამოიარა ადამიანი, ძვალი და ხო, ძვალი და ტყავი იყო, შიშველიში აგდეს რამდენჯერ ციხეში იქ რა საყინულეში და ადამიანი თავიდან ბოლომდე თავისუფალი იყო. შეზღუდული იყო რაღაც მატერიალური შესაძლებლობებით, მაგრამ სულიერად იყო თავისუფალი და ეს ირაკლი ზაქარეიშვილი და კიდევ სხვანი და სხვანი ვნებების და სურვილების მონები. ეს ყველაფრიდან გადახრილი ადამიანები. თავი დავანებოთ კაცო ორიენტაციას. ყველაზე მთავარი არის შენ როგორი ღირებულებები გაქვს ეროვნული. ერონულ იდენტობაზე როგორ უნდა ისაუბროს ირაკლი ზაქარეიშვილმა, ჩემთვის მართლა შოკი იყო. ამა ორჯერ ვუყურე. ამ გადაცემას ვუყურე ორჯერ, კარგად გამიაზრებინა ირაკლი ზაქარეიშვილი ჯერ რატო ყავდათ მიწვეული, ვინ არის, აი რას წარმოადგენს ადვოკატის იქით, მით უმეტეს რომელი პროცესი აქვს მოგებული, ან რომელი პროცესი წაუყვანია ისე, რომ ადვოკატად აღვიქვათ, ანუ. რა გააკეთა იმისა, რომ თუნდაც კარგ ადვოკატად ვიცვანთ. კარგ ადვოკატზეც აღარ არის საუბარი, კაცო. ნორმალურ ადვოკატად ვიცნობდით. ჩვეულებრივი მონა იყო ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ დაუდეს კომპრომატები, აჩვენეს ის თავისი ვიდეოები, როგორ ერთობოდა სააკაშვილის პერიოდში და შესაბამისად, არათუ ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო, რა თქმა უნდა, და მაგისი პოსტებიც რო ვნახოთ ძველი, თუ არ წაუშლია, იქ წერია კარგად, როგორი მეხოტბია ამ ხელისუფლების და დღეს როგორ გახდა თურმე რაღაც ინფოელი. აი ტეხავს რა, ირაკლი, თუ შეიძლება შენიშნებართვით, მე მინდა, რა თქმა უნდა, ეხა საქართველოშიც ბნელა და საფრანგეთშიც ბნელა, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ მორალში ბნელა, ღირსებაში ბნელა, სინდისში ბნელა, სარწმუნოებაში ბნელა, ეროვნულ ძალებში ეტყობა ბნელა. მაგრამ მე მინდა დაგიძახოთ იქ, ვინც პატიოსნები ხართ და მოტყუებითა ხართ მიყვანილი იმ მორგოშიას ეგრეთ წოდებულ პარტიაში. კაცი, რომელიც ახალგაზრდა ფეხბურთელ ბიჭს ამას შესთავაზებს. კაცი, რომელიც ითანამშრომლებს ნაციონალურ მოძრაობასთან იმ ფორმატში, როგორიც იყო. კაცი, რომელიც ქართული ოცნების ისეთი მეხოტბე იქნება, როგორიც იყო. კაცი, რომელიც ხდება ეგრეთ წოდებული სატელიტური პარტიის წევრი და ასე აგინებს ეროვნულ ღირსებას, რა გესაქმებათ თქვენ მაგ, თუ თქვენ ერთი არა ხართ ამ მამათმავალის, ამ პედოფილის, ამ ღირსება შერყვნილი ადამიანის. წამოდით, დატოვეთ მაქაურობა, იმიტომ რომ მე გულახდილად გეუბნებით, როგორც დღეს ჩემი და ირაკლი მილაძის ლაივი არ არის შემთხვევითი, ისე მაგ კაცის მხრიდან ეროვნული ღირსების გინება არ იყო შემთხვევითი და მის უკან დგას ზუსტად კონსტანტინე მორგოშია და ბევრი კიდე სხვები ეხლა დღეს რო თავს იმართლებენ, რომ ჩვენი პარტიის წევრი ნამდვილად არ არისო ეს ირაკლი ზაქარია, როგორ არ არის? მის გვერდზე ოფიციალურად დაწერა, რომ თქვენი წევრია, თქვენთან არის თანაზიარი და თქვენგანაა ბარძიმიდან ღვინო მოსმული. ხო და ნუ უმალავთ ამას საზოგადოებას და ნუ ცდილობთ თქვენ სახეზე გადაიკრათ ნიღაბი. ერმა ყველაფერი კარგად ნახა, ერმა ყველაფერი კარგად იცის და არც ის არ ყოფილა შემთხვევი, როდესაც ესეთი მეძავი და გარყვნილი კაცი აი იმ ბიჭებს ხუთი რიცხვის მოვლენებზე ადვოკატად მიუქციეთ 200,000-ის აგროვების შემდეგ, რაც გამოუღეთ ემიგრანტებს ტვირთიდან და გულიდან და სისხლიდან და ხელიდან და როგორ ბრძოლობენ ეს ხალხი ემიგრაციაში იმის გულისთვის, რომ საკუთარი ოჯახები არჩინოს, მე ნამდვილად არ მესწავლება ემიგრაციაში წასულ ხალხს. მართალია, მე არა ვარ აქ სოციალური თემებით მიგრანტი და ემიგრანტი, მაგრამ მე ხომ ვიცი, მე ხომ უყურებ ჩემი ერის გაჭირვებას. თქვენ უსინდისოებო, თქვენ არაადამიანებო, შეეშვით ქართველი ერის გაძარცვას, როგორც ღირსების, ისე მატერიალური დონიდან და ისე ეროვნული ღირსებების წარყვნას. ირაკლი, ძალიან რთულია, მე აი არ მეძინა ღამეები. არ მეძინა ღამეები, როდესაც მე ამ ყველაფერს ვისმენდი და ძალიან რთულია ამის ატანა, რომ ვიღაცა იბრალებდეს პატრიოტიზმს ასეთ დონეზე და ასეთ დონეზე აფურთხებდეს ქვეყნის უახლოეს ისტორიას სულში, რაც მე მაგალითად მოვისმინე. ეს ხო არ არის ჩემი სიტყვები, მე ხო არ მომლანდებია ძმაო, შენც ხო მოусმინე ყველაფერს შენი ყურით, რაც იმან ორჯერ მოვუსმინე და მინდოდა კარგად გამიაზრებინა რაზე საუბრობდა, როგორ კიდე გადავახვევდი კიდე უკან ორჯერ ვუყურე თავიდან ბოლომდე და რაღაც მომენტებს ვუყურებდი ერთი ალბათ ხუთჯერ გავამეორე და ყველაზე მთავარი კიდე რა არის ამ ყველაფერში? ეხლა მე ბოლოს ეკლესიაში ვიყავი ალბათ ერთი თვის წინ, როდესაც ბებია ჩემი გარდაიცვალა და ღვინო წავიღე როგორც ხდება ხოლმე რა, ოჯახიდან რომ წესი აუგონ და ასე შემდეგ. ბოლოს ვიყავი და ვერ ვიტყვი იმას, რომ მე მაგარი მართლმადიდებელი ვარ და ყოველ დღე ვლოცულობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემზე უარესები არიან ის ადამიანები, რომლებიც დღეს მართლმადიდებლობის დამცველებად გვევლინებიან და პოლიტიკური ვაჭრობის საგნად აქციეს ქრისტიანობა, ჯვარი და ეკლესია. ეს ადამიანები ეკლესიის ფონზე ირეკლამებენ საკუთარ პარტიებს, საკუთარ ტელევიზიებს და საზოგადოებაც, რომელიც მართლაც უკვე გადაღლილია და ეძებს იმ მაშველს, რომელიც ნებისმიერ პოლიტიკურ ძალაში დაინახოს, აღარ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება, ეს ადამიანები მათ ატყუებენ. ჩემთვის სამწუხარო ისაა, როდესაც მე ვწერ რაღაცაზე ან ვიღაცაზე, რომ მით უმეტეს ფაქტებით ვწერ და არ ვსაუბრობ მე იმაზე, რომ მაგალითად ვიღაცა ცუდი ადამიანია, სუბიექტურ აზრს არ ვწერ, ობიექტურად ვაფასებ ყველაფერს, თუნდაც იმას, რომ განიხილეს ამ გადაცემაში საწვავის თემა და თურმე სახელმწიფო და ბიზნესი არაფერ შუაში არ არის, როდესაც სახელმწიფომ 2016 წელს აქციზის გადასახადი გააორმაგა და როდესაც ვსაუბრობდით იმაზე და ასეც იყო მჯერა, რომ ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში მიდიოდა 1 ლარი და ამ ყველაფერს ძიძიგური, კალაძე და ივანიშვილი ღიად აამბობდნენ 2012 წელს, ვითომ 1 ლარი მიდიოდა მიშას ჯიბეში, სავარაუდოდ მიდიოდა მჯერა. დღეს, როდესაც 4 ლარს ასდა საწვავის ფასი, რატომ არ აკლებს ხელისუფლება აქციზის ფასს, რომელიც იყო სააკაშვილის დროს ნახევარი, ასევე რატომ არის გაუკონტროლებელი, თუნდაც ის, რომ მივდივარ ბენზინგასამართ სადგურზე და იქ 10 ლიტრის მაგივრად მისხამენ 8 ლიტრს, ესეც ჩვეულებრივი მაფიაა. სახელმწიფომ მისცა ამ ბიზნესს ყველაფრის უფლება იმისა, რომ რა ფაშიც უნდა იმ ფასში გაყიდონ საწვავი, შესაბამისად არჩევნებზე მათ უნდა მიუვიდეთ ის წილი, რომელიც პლაკატების გამკვრელებისთვის, კოორდინატორებისთვის, თვითონ პლაკატებისთვის ჭირდებათ, მერე 50 ლარები სჭირდებათ ქუჩის ბიჭებს რო დაურიგონ, რომ შემდეგ უკვე ხალხზე მოახდინონ გავლენა. ეს ყველაფერი არ განიხილეს და თქვეს რომ თურმე საერთაშორისო ბაზარზე საწვავი გაძვირდა. და თურმე ევროპაში 2 ევრო ღირს საწვავი, 2.50 და ლარებში თუ გადავიყვანთ, ეს 10 ლარამდეც ადის. მაგრამ ის არ იციან, ეტყობა ამ ადამიანებმა და რასაკვირველია რომ იციან, თუ რამდენია იქ ხელფასი, რამდენია მინიმალური ანაზღაურება და საათში რამდენს უხდიან. იქ ადამიანი, რომელიც ერთ საათში იღებს ფულს, ძალიან დიდი ბოდიში რა, ევროპაში მე თვითონ ვცხოვრობ და მორგოშიასავით ერთ ლარად ჰექტარ მიწას აქ ვერავინ ვერ გაიფორმებს, ხო და თუ გაიფორმებს აღმოჩნდება ციხეში. აი მაგალითად საფრანგეთში რო ახლა ვიღაცამ ადგეს და 1 ევროთ აქ ჰექტარი მიწა გაიფორმოს, დამიჯერეთ რა, იმას მარტო ციხეს არ დააჯერებენ, რომელ პოლიტიკურ მოღვაწეობაზეა ლაპარაკი. ჩვენ არ მივიტვით როგორც ქვეყანა ევროპისკენ, ჩვენ არ მივიტვით როგორც ცივილიზაციისკენ და ყველაზე მეტი ცუდი რა არის, იცი, ჩვენ არანაირი თვითგანვითარებისკენ არ მივდივართ. ირაკლი, ნუ გიკვირთ ჩემო მეგობარო, მე ძალიან მინდა, ეხლა შენ ცდებოდე, რომ მე ძალიან მინდა ღამე ვიძინებდე იმ აზრით, რომ ახალგაზრდა ბიჭია და იქნებ რამეში შეცდა. არ გეწყინოს ჩემგან ეს რა, იმიტომ რომ ჩვენ შორის ასაკი შეიძლება დიდი არ არის, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ შეიძლება შენზე მეტი დიდი წვალება ვნახე, მაქვს ამის თქმის უფლებაც, მაგრამ იცი რა, არა ხარ შენ მცდარი კაცი. ხანდახან შენ ჩემზე მეტად ჭკვიანადაც ფიქრობ და მართალიც ხარ, მე ბევრჯერ უნდა ვაღიარო ეს, მაგრამ დღეს მე ტრაგიკულად შეძრძუნებული ვარ იმისთვის, რომ ჩვენი აზრები ერთმანეთს დაემთხვა. მე ვისურვებდი, რომ ესეთი რაღაცა არ მომხდარიყოს, რომ ასეთ რაღაცაზე ჩვენ არასოდეს არ გვესაუბროს, რომ ქვეყანაში კონსერვატორიზმის სახელით, ღირსების სახელით, პატრიოტიზმის სახელით ლაპარაკობდნენ ჩვენი ქვეყნის უახლოესი ისტორიის მოსპობაზე, რომელ ბენზინზეა, რომელ მატერიებზეა ლაპარაკი. კაცმა პირდაპირ ეთერში გაგვიუპატიურა ჩვენი ეროვნული მონაპოვარი. რისი დამსახურებაა ეს ყველაფერი? კი, გეთანხმები აბსოლუტურად. მე არავის გინება არ მინდა პიროვნულად, მაგრამ მე შენ ჩემგან განსხვავებით ძალიან ჭკვიანად მიუდექი საქმეს და მე მეგონა, მე შენგან განსხვავებით მეგონა, რომ ვინც ლაპარაკობდა პატრიოტიზმზე, ღირსებაზე, ყველა კაი კაცი და ყველა კაი ადამიანი იყო. ძალიან ბევრ ჭაობში მოხვდი საქართველოში მე არ მახსოვს ეხლა ვისი სიტყვებია ეს, არ მახსოვს, მაგრამ მაგარი სიტყვები როა დამეთანხმები შენც, რომ ყველა ნაძირალის საბოლოო თავშესაფარი ხო, პატრიოტიზმიაო რა. მოირგეს ეს ჩვეულებრივად, აი ესე ლამაზი ჩოხასავით. პუბლიცისტის სიტყვები და აქვე დავაყოლებ იმას, სადაც უსამართლობა, იქ სამშობლო კი არა ნაგვის ბუნკერიაო, ესეც თქვა და დამიჯერე რა, სადაც ზვიად გამსახურდიას აგინებენ, სადაც მერაბ კოსტავას აგინებენ, სადაც ხაზარაძე კოსტავაზე ხელის დამრტყმელი ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ლიდერია და გადამრჩენელი, ხო? მე შეიძლება გულახდილად გეტყვი რა. შეიძლება მე ბევრ რამესთან მიმართებაში მქონია არასწორი პოზიცია, მაგრამ ეტყობა დღეს ყველაზე მეტი ამაყი ვარ, რომ ამ ადამიანებს მუხლი არ მოუხარე არც ერთ ფრონტზე. შეიძლება დავზარალდი, მაგრამ წარმოუდგენელია. უფალიც ამბობს, ნეტარ არიან დევნილი სიმართლისათვის. სიმართლისთვის ვარ და ნეტავი ვიყო აქ ჩამოსული ბანკამაწონის გულისთვის. არა ვარ ამის გულისთვის. პოლიტიკური მიზნების გულისთვის არა. მე აუცილებლად დავბრუნდები ჩემ ქვეყანაში, როდესაც ამათი მფარველები, მარადიული ფარაონები არ ყოფილა. ისინი დაეცნენ. დავით, ერთი რაღაცა ფრაგმენტი გამახსენდა და კინო როა ნათლია. კი რაღაცა ბანალურია, მაგრამ ყველაფრის რესტავრირება მოხდებაო, მაგრამო. სულის ვერ მოხდებაო, სულისო. შინაგანი სამყაროს რესტავრირება ვერ მოხდება, რაც ახარ, ის ახარ და აზრი არ აქვს შენ ლამაზ ჩოხაში გამოეწყობი თუ ძონძებში იქნები. მთავარი ადამიანი იყო, ვინ ახარ, რა საქმეს აკეთებ, ადამიანი ფასდება თავისი გაკეთებული საქმით და არა სიტყვით და არა ყვირილით, რომელიც უფრო გვაზარალებს დღესდღეისობით. და რა მდგომარეობაში ვართ, ყველამ კარგად იცის. საუბრობენ მარტო იმაზე, რომ თურმე მე მორალურად მჭირდება გადარჩენა და ჩემს ფიზიკურ გადარჩენაზე არავინ არ საუბრობს, როდესაც 2 მილიონი ემიგრანტი გვყავს და 1 მილიონი ჩემოდანზე ზის. რატო იმას არ კითხულობენ ერთი, ვინ რას ჭამს, სოფლებში ჩავიდნენ, დაკეტილებია სახლები და აი ახლა მე სადაც ვარ კასპში, აქედან 200 მეტრიც არ იქნება, ამასინათ ქალბატონი მეუბნებოდა, რომ 90, 80, ეგრე 87, 88 წლები იყო, როდესაც ეროვნული მოძრაობას ჭექდაო და მერაბ კოსტავასთან მოგვიწია მისვლაო და კაციო ისეთ სიღატაკეში ცხოვრობდაო, რომ იატაკზე კონსერვის ქილის თავსახური ქონდა დაჭედებულიო, გახვრეტილი იყოო და ადამიანი გამოდის, რომელიც არის, წეღანაც აღვნიშნე, ვნებების და სურვილების მონა და მისი მთავარი ამოცანა არის მომხვეჭველობა, მეტი ფული, გავლენა, ხელისუფლების მიმართ დაუოკებელი შეტენვა უკანალში, ნაციონალური მოძრაობის დროს მიშისტი იყო, დღეს დღეების წინ ბიძინისტი იყო, დღეს ალტინფოშია, ზე ალბათ რა ვიცი, მოქალაქეთა კავშირი აღსდგება იქიდან, რო აღარ ბრუნდებიან ადამიანები და აი ეს ადამიანები გვიკითხავენ მორალს და მერაბ კოსტავას, რომელიც იყო იდეალისტი, რომელიც ვერანაირად ვერ გატეხეს. ადამიანი იჯდა ციმბირის ლაგერებში, გულაგებში, კი შიშველი აგდეს ადამიანი და დილით რო შევიდნენ და გაყინული უნდა გამოეტანათ სკუმბრია თევზივით, კაცს ოფლი გაზდიოდა, მთელი ღამე იხტუნავა და ირაკლი ზაქარეიშვილი გამოდის და საუბრობს იმაზე და ჟურნალისტი, ჯერ მაგისი ჟურნალისტობა რა ვთქვი მე, მეც ჟურნალისტიკაზე უნდა ვიყო და ეგეც ერთი სიტყვა არ შეუსწორა, ან ბოდიში მოეხადა იმ მომენტში, თავიდან ბოლომდე ჩართული იყო იმაში, რაც წინასწარ ეხლა ნალაპარაკები ქონდათ, მაგას რა თქმა უნდა, რომ წინასწარ არის დაგეგმილი. ყველაფერი იყო მორგოშიასთან შეთანხმებული თემა, მე არ ვიცი ახლა ვისგან იყო, მაგრამ პროდიუსერი ვინ არის? პროდიუსერი ათანხმებს მაგას. შენგან მე არ ვითხოვ არაფრის დამოწმებას, უბრალოდ მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ძალიან კარგად ვიცნობ ამ მორგოშიას ვინც არის. იცით რა ხდებოდა, მე ვაღიარებ, რომ მე მსხვერპლი ვიყავი ამათთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ეს ხალხი ეწეპებოდნენ ქვეყნად ისეთ ადამიანებს, ვინც ღირსებისთვის და თავისუფლებისთვის იბრძოდა რა, საკუთარი ერის და ხანდახან იცი რომ მომაბრუნებდნენ, უცებ გადაიღებდნენ ჩემთან სურათს და მერე ჩემი სურათები ამათ სოციალურ ქსელებში ხვდებოდა და ვიღაცას არწმუნებდნენ, ეტყობა იქ უშიშროებაში, რომ ეს ჩვენთან არის და ჩვენ მასთან ურთიერთობა გვაქვს და ასე შემდეგ. შენ ძმასაც ხო დააბრალეს, შენ ძმასაც ხო დააბრალეს ისო, მოიცადე რა დააბრალეს. ბევრი რამე დააბრალეს, მაგრამ ერთი იყო მაგარი სასაცილო. ხო, არ ვიცი, ერმილეს ძალიან ბევრი რამე დააბრალეს, მაგრამ მე მარტინენკოებს, მორგოშიებს და ასე შემდეგ ერთ რაღაცებს შევახსენებდი. როდესაც ჩემ ძმას რამეს დააბრალებენ, გაიხსენენ, რომ ჩემი ძმა 2008 წლის ომის მონაწილეა, მის პირად საქმეში დევს მისი მეთაურის დახასიათება, რომელიც წერს, რომ მას საბრძოლო მოვლენების დროს იარაღი ხელიდან ბარეორივით არ გაუგდია და არ გაქცეულა. 2008 წლის ომის მონაწილე ვარ მეც და ჩემი ისტორია, ჩემი გვარის ისტორია, მე არ ვლაპარაკობ სნობურად ჩემზე, აქედან არ იწყება. ჩემი მამა პოლიტპატიმარი იყო, მე პოლიტდევნილი ვარ და ამავდროულად ჩემი დიდი ბაბუა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლობდა იმ დიდ ომში, არც ისე დიდი ისტორიის უკან. ამიტომ მე ეხლა მორგოშია ჩემზე რა სიტყვის და ჩემ ძმაზე რა სიტყვის ნამდვილად არ არის საინტერესო, ირაკლი, ჩემთვის მტკივნეული შეიძლება იყოს ვირისგან წიხლი და არა საწყენი. უფრო სწორად საწყენი, მაგრამ არა მტკივნეული, როგორც გინდათ ისე გაიგეთ. მე ერთი რაღაცის თქმა მინდა ჩემო ახალგაზრდა მეგობარო. თუ საქართველოში შენაერი ადამიანები დღეს გაქრება, ესენი ინძლავრებენ და ქართული ოცნება ქვეყანაში ჰეგემონიურად პოლიტიკურ სადავეებს ბოლომდე ვერ დაიცავს, ის დაკარგავს უახლოეს მომავალში ხელისუფლებას, როგორც შენ აღნიშნე, აქ არის სოციალური, ეკონომიკური პრობლემები და უახლოეს მომავალში ხალხი ამას პასუხს გასცემს ქუჩაში და როდესაც ეს მოხდება, როდესაც ისინი დაკარგავენ მფარველებს პოლიტიკური ეშელონებიდან, აუცილებლად მაშინ მოხდება ჩვენი ქვეყანაში ჩამოსვლა და მათ ჩვენ მოუწყობთ ღირსეულ სასამართლოს. საზოგადოებრივ სასამართლოს და არა მურუსიძის სასამართლოს, არა ისეთ სასამართლოს, სადაც ჩემი ძმა 12 აგვისტოს ეროვნული ღირებულებების გამო დაიჭირეს, სადაც ცდილობდნენ, რომ ჩემი ძმის დაჭერით ჩემზე შური ეძიათ, სადაც ბავშვების წამება დამალეს თინა ხიდაშელის დროს სამხედრო ბაზაზე და სადაც 1000 დანაშაული ხდებოდა, სადაც ლევან კობაიძე შეიარაღებული ძალების ოფიცერი პოლიტიკური დევნილი გახადეს, ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროსაც იყო პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლი და 2008 წლის ომის მონაწილე, სადაც პუტჩისტები მართავენ სახელმწიფოს, სადაც ვეტერანთა დეპარტამენტში ნაძირლები ზიან, სადაც ყველაფერი ხდება, ოღონდ არა ეროვნული. მე ძალიან ბევრი რამის ჩამოთვლა შემიძლია და ჩემი მონოლოგი შემიძლია დიდი ხანი გავაგრძელო, მაგრამ მე არავის თავს არ შევაწუხებ რა. მე უბრალოდ ამ სიტყვით მინდოდა მეთქვა, რომ ვინც ეხლა უყურებს ამ ეთერს, ვინც მოგვიანებით ნახავს, მოусმინეთ ამ ახალგაზრდა კაცის სიტყვებს, ეს არ არის ის კაცი, რომელიც სადმე დაიმალება, ვინმესი შეეშინდება, მან ეს ყველაფერი დღეს საკუთარი რისკის ქვეშ თქვა აქ ჩემთან. ეს საკუთარი რისკია, ეს მისი სიცოცხლის, მისი თავისუფლების რისკია. თავისუფლების რისკია, იმიტომ ხვალ და ზეგ შეიძლება მას მიადგნენ ჩემი ძმასავით და დაიჭირონ არაფრის გულისთვის. მას მიადგნენ სრულიად შემთხვევით და დააჯარიმონ. როგორც ფინანსური წნეხი, ისე იდეოლოგიური წნეხი, ისე მორალური წნეხი, ისე სოციალური წნეხი მასზე გააკეთონ. ჩვენ ეს ძმებმა ნემსაძეებმა გავიარეთ. მარტინენკოები ჩვენ ამას ვერ გვასწავლიან რა ხდება და დააფასეთ ეს კაცი. მოუფრთხილდით ამ ადამიანს, იმიტომ რომ როგორც ირაკლი შენ თქვი, მე ერთ რაღაცას შევახსენებ ამ საზოგადოებას, ეს არის ფილმიდან ქალის სურნელი. არა, ამპუტირებული სულის შეცვლა არ ხდება პროტეზით, თორე ომში დაკარგული ფეხი შეიძლება პროტეზით შეცვალო. ძალიან დიდი მადლობა შენ ამ ჩართვისთვის, ძალიან დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის და ეს ეთერი გახდეს ზოგისთვის უმეცარისთვის თუ შემთხვევით შეცდომილისთვის რეალური მაგალითი თუ სად უნდა იდგეს. მადლობა შენ ყურადღებისთვის. და ყველაზე მთავარი დავასრულებ. გესმის? რა თქმა უნდა მესმის. მთელი ჩვენი საუბარი ეხებოდა მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას თემაზე ვისაუბრეთ და იმ შეურაცხყოფაზე, რაც მიაყენეს ამ ხალხს. და ეს ადამიანები მარტო მოდის გამო არ ვცემ ამ ხალხს პატივს. ჩემთვის ეგ ადამიანები არიან მისაბაძი მაგალითი, მისაბაძი ხალხი და შესაბამისად მე თუ დღეს რაღაცას ვამბობ, ზურგს მიმაგრებს მათი იდეა და ის რომ ჩემთვის თუნდაც თავისუფლების აღკვეთა, ეს არ არის რაღაცა ტრაგიკული, როდესაც მერაბ კოსტავა სად იყო და როგორ იყო ციმბირის ციხეში, მით უმეტეს ეხლა საბჭოთა კავშირის ეპოქაში, იმაზე მეტი რა უნდა გაუკეთონ ადამიანს, ვიდრე მაშინ გაუკეთეს ამ ხალხს და შესაბამისად ჩემი სიტყვები არ არის რაღაცა მოჩვენებითი, შესაბამისად, როდესაც ვახსენებ მერაბ კოსტავას, ისე იქნება ყველაფერი, როგორც ეს ამ ხალხს გაეხარდებოდა, როგორც ჩათვლიდნენ საჭიროდ, რომ ესე უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, რაც დღეს ვისაუბრე, ვსაუბრობ ამას არა სუბიექტური გადმოსახედიდან, არამედ ობიექტურად. როდესაც საუბარი მიდის მესამე პირში, თუ არ მაქვს მე იმის დამადასტურებელი ფაქტები, რომ მაგალითად ხელი დავადო და სახელი და გვარი აღვნიშნო, ამას არც ვიტყვი. მაგრამ როდესაც არის ფაქტები, რა თქმა უნდა, დაუფარავად ითქმება ყველაფერი. არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება, ოპოზიციის თუ ადვოკატები იქნებიან თუ ეს მოჩვენებითი პატრიოტები. ეს იყო ჩემი სათქმელი, მადლობა შენ ჩართვისთვის, მადლობა კიდე მაყურებელს იმისთვის, რომ დრო დაგვითმეს. მეგობარ. და უფრო ფართო მასშტაბს თუ მიიღებს ჩვენი ესეთი საუბარი ხოლმე და ჩართვები იქნება, უფრო კარგია, რომ საზოგადოებას არ ქონდეს ისეთი წარმოდგენა, რომ ამ ქვეყანაში ვიღაცეები ქმნიან იმ ამინდს, რომლითაც მოვლენ ქვეყნის სათავეში, ჯერ რომელ სათავეში მოსვლაზეა საუბარი. სისხლია რა მართლა. თუ ვინმეს გონია რომ ეს ადამიანები ვინმეს ან აშინებენ, რეალურად ვარსებობ და ზოგიერთივით ფეიკ აკაუნთები არა მაქვს და კიდე ზოგიერთებზე პასუხია გასაცემი, როგორც ფიზიკურად, ისე სიტყვიერად და არ ეგონოთ რომ დავიწყებულია რაღაცეები და ყველას გაეცემა პასუხი. არავის არ ეგონოს რომ ან ვინმესი ეშინია, ან კიდე ვინმეს გამო ხათრით თავს ვინმე შეიკავებს. პასუხი იქნება უმკაცრესი. მადლობა. აუცილებლად ჩვენ ჩავერთვებით, ვისაუბრებთ სხვადასხვა სოციალურ პრობლემებზე, მაგრამ ეს შენი გამბედაობისთვის მადლობა. რა ვიცი, შეიძლება მადლობასაც არ უნდა გიხდიდე და ალბათ არც უნდა გიხდიდე. ჩემი დანაშაულიც არის ეს, რომ კაც ასეთ რაღაცაზე მადლობას, ეს ჩვენი ვალია, ირაკლი. ვალია ეს ჩვენი სიმართლის თქმა რა, ეს ჩვენი მოვალეობაა რა. ამიტომ ჩემო ძმაო, ხო, როცა ზოგადად წერ Facebook-ზე თუნდაც ყავს შენი აუდიტორია, ვალდებულიც ხარ მხოლოდ პოსტები არ უნდა ქონდეს გაშალაშინებული ისე, რომ ვიღაცას გული არ დასწყდეს და ირიბად ისაუბრო. უნდა ისაუბრო ყველაფერ იმაზე, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის თავისუფალი ჟურნალისტიკა, არ არის მედია თავისუფალი და ეს ყველაფერი არის მოჩვენებითი. შევხედოთ, ყველა პარტიას თავისი ტელევიზია აქვს, საუბრობენ იმას, რაც აწყობს და შესაბამისად დღეს არც რუსთავი ორს აწყობს ჩემნაირი ჟურნალისტი, არც მთავარ არხს, არც იმედს, არც მაესტროს, არც ალტინფოს, არც ობიექტივს, იმიტომ რომ ყველა ტელევიზია ეკუთვნის ჩვენს ქვეყანაში არსებულ აბსოლუტურ უმრავლესობას პოლიტიკური პარტიებისა. ეს არის სიმართლე. თუ ვცდები რამეში, შეუძლიათ ვისაუბროთ. პირადში თუნდაც ესე ვიდებატოთ და იქ გადავწყვიტოთ ვინ არის მტყვარი მართალი. მადლობა შენ ყურადღებისთვის. აბა კარგად, წარმატებები შენ საფრანგეთში და აბა შენ. წარმატებები, წარმატებები. აუცილებლად ვისაუბრებთ კიდევ, გაიხარე ღამენებისა ჩემო მეგობარო, დროებით. კარგად. ჩემო კარგებო, ჩვენი იყო ამ საღამო ეთერის სტუმარი, თქვენ ნათლად დაინახეთ ის, რისი თქმაც მინდოდა, ეს არ ვიყავი, ხო? მე ეს არ იყო ჩემი ილუზიები, ამ ახალგაზრდა კაცმა ილაპარაკა თავისი რეალობა, თავისი სიმართლე, დაიცვა თავისი სამშობლო, დაიცვა თავისი ქვეყანა და ეს ყველაზე მეტი დაცვაა, ვიდრე დღეს ვინმე შეიძლება რამით გააკეთოს. აბსოლუტური ტირანიის დროს, სადაც გოშიები, სხვადასხვა მამაძაღლები, ქართული ოცნება და კიდე სხვა ტირანები მეფობენ და თამაშობენ როლებს კონსერვატორი სიმართლის თქმა ნამდვილი გმირობა არის. მაგრამ ეს არა ჩემგან, ვინც იმყოფება დღეს საქართველოში და ვისგანაც ისმენდით ამას. ძალიან კარგად მესმის რას ნიშნავს გმირი. გმირი შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც გათვიცნობიერებულ სიკვდილზე წავა, სამშობლოს გულწვდის. და ზუსტად მე ვეხები ამ საკითხს და ამიტომ ვსაუბრობ ამას. მე მინდა ყველამ იცოდეთ, რომ ჩემმა ძმამ ერმილე ნემსაძემ ოფიციალურად ამ ხალხს მოუწოდა, შესთავაზა სხვადასხვა ეთერები, შესთავაზა საკუთარი პოზიციების დაცვა პირდაპირ ეთერში, მაგრამ გოშიები ზუსტად მაშინ, როგორც ამ ქვეყანას უჭირდა, როგორც ომის დროს ჩვენ ვიდექით იქ, სადაც უნდა მდგარიყავით, ისე დაიმალნენ. ეს არის ტიპიური ომი, ეს არის თავდაცვითი ომი საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ღირსების, საკუთარი შთამომავლობის, მაგრამ მარტინენკოებს არ შეიძლება ჰქონდეთ ეს ღირსება, რომელიც საკუთარი სამშობლოს დაცვის და მის წინაშე მოვალეობის და მის წინაშე ღირსების ელემენტებს შეიძლება შეიცავდეს. ან გასაგებია, ის არც არის ამ ქვეყნის ტომელი და მისთვის წარმოუდგენელია ვიღაცას უყვარდეს სამშობლო. მაგას უყვარს მისი სამშობლო, რომელიც საქართველო ნამდვილად არ არის. და მე კიდე არ ვიცი ვინ თამაშობს ამ როლებს, მაგრამ მე ერთი რაღაცა ნამდვილად შემიძლია გითხრათ რა. ასე არ გაგრძელდება, ასე არ იქნება, რომ ამ ყველაფერს თავისი პასუხი, თავისი სახელი, თავისი გვარი არ ქონდეს. დიახ, ამას ყველაფერს აქვს თავისი შეხედულებები, თავისი სახელგვარი ქვია ამ ყველაფერს. ამის უკან დგას მორგოშია. აი ეს ნაძირალა, რომელმაც საკუთარი ნათლი მამა გაყიდა. იგი თქვენ წარმოგიდგენიათ ადამიანმა ასე ვაჭრულად იუდურად აარჩიოს. მე არ მინდა ეხლა მის პირად სივრცეში შევიჭრე და ეს არც არის ჩემი საქმე, მაგრამ როგორ შეიძლება შენ კონსერვატორმა ღირსების დამცველმა ადამიანმა ერთი შვილის ნათლიად გყავდეს ისეთი რადიკალური სისხლიანი ჯალათის ოჯახის წევრი, როგორიც არის კოდუა. კოდუა, სისხლის მსმელი კოდუა და მეორე ნათლიად გყავდეს ესა ემზარკვიციანი აგერ და მაგათგან გამწარებული სანდრო ბრიგაძე რა. ანუ მოგინდება იმ ნაციონალური მოძრაობის ხურჯინში ჩაჯდები და მოგინდება მერე აქეთ გადმოჯდები ეროვნულ ფრონტზე. მე არ ვილაპარაკებ ბრეგაძის მაგივრად, იმით არ ვილაპარაკებ, რომ ეს მისი პირადი სალაპარაკოა და შეიძლება ის ნათლი მირონობის წინაშე დებს გარკვეულ ვალდებულებებს და ამიტომ არ ლაპარაკობს, მაგრამ ეს მისი საქმეა, მე არ შევაფასებ მის პოზიციებს. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ როგორ შეიძლება ვინც არ უნდა იყოს, თუ ნათლიად გაიხადებ, მეფეები არ ეუბნებოდნენ გლეხებს ნათლი მირონობაზე უარს, მაგრამ როგორ შეიძლება კაცი თუ ნათლიად გაიხადე, ისეთი კაცი გაძარცვო, მოპარო, წაართვა, ფეხში ეგრეთ წოდებული ჩხირი დაუდო და წააქციო. ასე დაუდო იმ კოდუასაც მორგოშიამ, ასე დაუდო იმ სანდრო ბრეგაძესაც და კიდე ბევრსაც და კიდე ბევრსაც, იქ ვინ სამე გაუძარცვია ვიღაცა. მე არ ვიცი ეს ხალხი ვინაა, მე ძალიან ერთი რაღაცა კარგად ვიცი, რომ ის მთელი აქტივი, სადაც ეს იდგნენ, ხელისუფლებასთან ხდებოდა ამათი ვაჭრობები, იქ რაღაცა სამშენებლო კომპანიებით, იქ სხვადასხვა მამაძაღლობებით და საბოლოო ჯამში ქართული ეროვნული ღირებულებები გაიძარცვა ამ გოშიების და ამ მამაძაღლების მიერ. ვწუხარ, რო ასე იყო, მაგრამ ალბათ უფრო მეტად დავწუხდები თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ასე არ უნდა გაგრძელდეს და არც გაგრძელდება. როგორც ჩემთვის ცნობილია, აგერ ნავთობ ბიზნესში მოუნდა ჩაჯენა რუსეთის ფედერაციიდან, რომელიც 150 მილიონი დოლარის საქმე იყო და მას ამოარტყეს უკვე ერთ ადგილზე წიხლი და უარი უთხრას ამ ბიზნესს. ეხლა გვიანია სახლში მივდივარ, ოღონდ განსხვავებით საქართველოდან მე ამ სიბნელეში თავს არავინ არ დამესხმება, იმიტომ რომ მე არ ვიმყოფები საქართველოში. ეს არის ჩემი გარანტი იმისთვის, რომ დღეს თავისუფალი სიტყვა ვილაპარაკო. აი ეს არის ერთადერთი მოტივი ის, რატომაც მე პოლიტიკური დევნილი ვარ აქ და რაც შეეხება იმ სიტყვებს მორგოშიელების და ლიჩნად მორგოშიას, იმიტომ რომ ეს ტიპი აჟღერებს სხვადასხვა სხეულებიდან თავის სიბინძურეს, ხო? მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ თითქოს ჩემი ძმა მიტო დაიჭირეს, რომ მე აქ პოლიტიკური თავშესაფარი მიმეღო. ნაძირალა ხარ შენ და ტუტუცი ხარ შენ. აი ეს კურდღელი ხარ აგერ ჩემ წინ რო გარბის, გამიგე? ხო და მაგაზე მე შენ პასუხს არ გაგცემ. მაგაზე პასუხს გასცემ საერთაშორისო სასამართლო. ადამიანთა უფლებების სასამართლო სტრასბურგში, სადაც შენ პატრონებს გოშია ეჩივლებათ და დაიდება ტიპიური ფაქტები. ჩემმა ძმამ ორი სასამართლო პროცესი მოიგო. მაგრამ სამართალი და მართლმსაჯულება არ აღდგა, იმიტომ რომ შენაირი გოშიების არის ეს ქვეყანა. და იქ სამართალს ვიღაცა მოსამართლე კი არ ადგენს. იქ სამართალს ადგენს შენაირი გოშიას პატრონები. და ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხნის ისტორია არ არის ჩემს ქვეყანაში. ეს თქვენი სამართალია, ეს თქვენ გინდათ იყოს ასეთი საქართველო, თქვენ გინდათ ესეთი წარსული გქონდეს, რომელსაც ვკარნახობ. ისე გინდათ, როგორც ჩემთან მიმართებაში მოიქეცით, რომ თავს დამესხით, დაზარალებული ვარ და თან ესეთი დაზარალებული დევნილი ვარ. თქვენი დედა ვატირე თქვენი, თქვე არა კაცებო. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავის სახეს მიიღებს, ეს ყველაფერი თავის ფორმას მიიღებს და თქვენ ამაზე ყველაფერზე პასუხი არ გექნებათ. 200,000 ქურდებო, იმ ბიჭების ციხეში გამშვებებო, იმ საცოდავი ბიჭების, რომლებიც თქვენი პოლიტიკური აქტივის გამო გამოიყენეთ. მახსოვს, მე ეგერ ქართული მარშის დროს იყო ხალხი დაჭერილი, მაგრამ ღამეებს ათენებდნენ მიტინგებით და ხელისუფლებას აწუხებდნენ, არ ვიცი მე იქ ვინ როგორ თანამშრომლობდა ხელისუფლებასთან, მაგრამ იმდენი კი მოახერხეს, იქ ცირა იყო ჯავახიშვილი ადვოკატი, რომ ეს ბიჭები გარეთ გამოიყვანეს. ამ აქციებით, ამ ბრძოლებით, ამ ყველაფრით რუსთავი ორის წინააღმდეგ ღვთისმშობელი რო შეურაცხყვეს, მორგოშია იქედანაც დაიმალა იმ საქმიდან. აი ეს არის სიმართლე. მაშინ ეს ხალხი არ გამოსულა და ფული გვჭირდებაო და არაუგროვებია. არაუგროვებია. ეს ცირა ჯავახიშვილი, ის ადვოკატი, ქალი უკაპიკოდ იცავდა იმ ბიჭებს. მკერდით ეფარებოდა. აი ეს არის რეალობა. და თქვენ რა ქენით? ეს მამაცმავალი შემოაგდეთ ბაჩო ახალაიას ძმის და თა ახალაიას ადვოკატი, მამათმავალი, პედოფილი. აი ესეთი როჟები შემოაგდეთ ჯერ თქვენს პარტიაში, როგორც წევრად და მერე იმ ვაჟკაცი ბიჭების დამცველებად, რომელიც ქვეყანაში იმ მანკიერ დამოკიდებულებებს ეწინააღმდეგება. სადა ხართ ეხლა, ვინც მისმენთ, აი ეს ტიპები, ვინც სვანური ქუდებით დადიხართ მაგ მორგოშიას პარტიებში და იძახით, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ღირსება, ჩვენი სარწმუნოება. ეს ფაქტი თქვენთვის თუ ეს არის, რა ქვია, ასე ერთი ხელის გადასმით საუაროა, აგერ შემოგითვალათ ჩემმა ძმამ, ხო? ჩამოვალ, დავიფიცებ ხატზე და მოდით და დაადევით ხელი, თუ არა რატო ხართ მაგ პარტიაში, თუ ამის ტრაკი არა გაქვთ. ნებისმიერს მე საწყენად არ გეუბნებით ძმებო, ქართველებო. მე თვითონ ყოფილვარ მსხვერპლი ასეთი გაუგებრობების, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ასე უნდა გაგრძელდეს, კაცო. მორგოშია არის ჩვეულებრივი დღეს ირაკლი ზაქარეიშვილი, ოღონდ სხვანაირი სახის მამაცმავალია ჩემ ის ელემენტარული ზაქარეიშვილი ჩემთვის კიდე უფრო სუფთა პიროვნებაა ვიდრე მორგოშია. იმიტომ სულიერი პედერასტია, გაცილებით უფრო სამწუხაროა და მტკივნეული ვიდრე ხორციელი. ჩემთვის პირადად ასეა. კაცი, რომელიც საკუთარ ნათლი მამას გაყიდის, ღირსებას გაყიდის, ბიჭებს ჩააჯენს, იმ გაჭირვებულზე ფულს აკრიბავს და ამას გაფლანგავს და საკუთარი კეთილდღეობისთვის მოიხმარს,. ერთი ირაკლი ზაქარაიშვილი საკუთარ უკანაში ფალოსის შეყოფით რაც გააკეთებს, იმაზე ცუდს ვიდრე ამან უკვე გააკეთა საკუთარი ერისთვის და ხალხისთვის. ეგ არის მტკივნეული. თორე არავის ლოგინი მე არ მაინტერესებს. მე მინდა დავასრულო ეს საუბარი და მე მინდა რომ ამ საუბარს ჰქონდეს გაგრძელება საქართველოში. და ექნება, შეიძლება მილიონიანი სტუდიიდან არ გელაპარაკებით სიმართლეს, მაგრამ გელაპარაკებით იქედან საიდანაც უნდა გელაპარაკებით. მე მსხვერპლი ვარ ჩემ ქვეყანაში ძალადობის, რომლის მონაწილეც მორგოშია არის. და ზუსტად ირაკლი ზაქარაიშვილისნაირი ადვოკატი მარიამ კუბლაშვილი დაუყენეს იმ ხალხს, ვინც ჩემზე მოახდინა ჩასაბრება, მიდევნება და ჩემი განადგურების მცდელობა ჰქონდა ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი ისედაც ვარ. და ეს მარიამ კუბლაშვილი დღეს აგერ უკრაინაში გაქცეული მიხეილ სააკაშვილის თანამოაზრის გია ლორთქიფანიძის შექმნილია, რომელიც უკრაინის კონდაზვერვის სამსახურის უფროსად დაინიშნა. მისი საყვარელი და ერთ-ერთი ელემენტი იყო. ეს არის რეალობა. ეს მის პარტიაში ეს მამათმავლები, უშიშროების ნასეტკები, ვითომ ადვოკატები, ვითომ გმირები, ეს შემთხვევითი არ არის, ეს არის შექმნილი ქაოსი და მართული ქაოსი. ჰიბრიდული ელემენტები არიან ყველა. ჩემი ქვეყნის მოწინააღმდეგეები არიან და სანაპირში სული მედგმება ამათ გასანადგურებლად ვიბრძოლებ. მე ამაზე ვინმესთან ფიცი არ მჭირდება, მე ამაზე ორჯერ მივეცი ფიცი. ერთი როგორც ოფიცერმა, პირველად როგორც რიგითმა და მერე როგორც ოფიცერმა. და მე ამის ვალდებულება მექნება ყოველთვის. ახლა წაიღეთ ეს თქვენი ტელევიზიები, დაახვიეთ და გაიკეთეთ ერთ ადგილზე. ჩემ სიტყვას და ჩემ სათქმელს მშვენივრად გელაპარაკებით აქედანაც. ერთი არხი დამიბლოკეს. ჩემ ძმას დაბლოკილი აქვს, აუცილებლად გამომყევით. YouTube-ზე, YouTube არხზე ვდებ ყველა ამ ვიდეოს და მე მინდა რომ ყველასთვის იყოს ცხადი, ყველასთვის იყოს რეალური ის, რასაც ვლაპარაკობთ ჩვენ, ჩვენ სხეულზე გაიარა ქვეყნის უახლოესმა ისტორიის გარკვეულმა ნაწილმა, თუ არა მთლიანმა ნაწილმა, პოლიტიკური ისტორიის ნაწილმა. და ჩვენ არასდროს, ჩვენ როგორც ჩემი გვარის, როგორც ჩემი ოჯახის ღირსება იყო, მე არავისთვის ფული არ მომითხოვია იმის გამო, რომ პოლიტიკურ აქტივიტეტში ვიყავი და ჩემი ქვეყნის გულისთვის ვიბრძოდი. კი, მე ბევრჯერ გავხდი მსხვერპლი ამათი თამაშების. მე დავტოვე ჩემი უსაყვარლესი პროფესია სხვისი გულისთვის და გავაკეთე ეს. მაგრამ მე სხვანაირი ვალდებულება არ შემეძლო, სხვანაირად მოქცეულიყავი. ბევრჯერ დავდექი იმის წინაშე, რომ დამიჭერდნენ. ამაზე შეგუებული იყო ჩემი ოჯახი, მაგრამ უკან ნაბიჯი მე არ გადამიდგია არასდროს. და მე მთელი პრეისტორია მაქვს ჩემი ცხოვრების და ბრძოლის. იმიტომ რომ მე ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგი კი არ ვიყავი. მე ეროვნული იდეებით ვიზრდებოდი და ამ ქვეყანაში მე გავხდი მსხვერპლი იმ პუტჩისტების, რომელმაც ზუსტად იმ 9 აპრილს ქართულ საზოგადოებას ესროლა. აი ეს არის რეალობა და შემდეგში გახდება თქვენი შვილები ამისი მსხვერპლი. გმადლობთ ყურადღებისთვის.